მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ პირის ღრუს მეჭეჭებზე. ამას იწვევს ვირუსი, ადამიანის პაპილომა ვირუსი. და საკმაოდ შემაწუხებელია, დისკომფორტს უქმნის ადამიანს მიუხედავად იმისა, რომ ეს მეჭეჭები არ ტკივა, ეს არ არის ტკივნეული. აი პირის ღრუში ესეთი ამობურცულობები გვხვდება, ვითარდება, როგორც ხელზე, როგორც ფეხზე. მეჭეჭები რაც არის, რაც გინახიათ, აი ეგ არის, ოღონ პირის ღრუში წარმოიდგინეთ. აი ყვავილოვანი კომპოსტოს ფორმა შეიძლება ქონდეს ესეთი დანაოჭებული, შეიძლება იყოს ბრტყელი, ან სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. და ამას ყველაფერს იწვევს ეს პაპილომა ვირუსი. რას აკეთებს ახლა პაპილომა ვირუსი, რაც ადამიანის ორგანიზმში შევა? უჯრედებს, ადამიანის უჯრედებს აიძულებს, რომ გამრავლდნენ. და ეს უჯრედების გროვა მერე ჩვენ გვხვდება როგორც მეჭეჭები. ანუ ეხა ადამიანი იტყვის ხო, რომ ანუ თუ აიძულებს, რომ გამრავლდეს, ესე იგი კავშირი შეიძლება იყოს სიმსივნესთან, ხო? შეიძლება კი, აი ზუსტად ეგ არის, რომ ეს პაპილომა ვირუსი დაკავშირებულია სიმსივნის განვითარებასთანაც. ოღონდ რა გვაქვს ახლა? სხვადასხვა ტიპები გვაქვს ამ პაპილომა ვირუსის და პირის ღრუში ძირითადად ხვდება HPV-6. აი ეს ტიპი არ არის გამომწვევი სიმსივნის არწოს, ძირითადად ეს ხვდება ხოლმე პირის ღრუში. ოღონდ ასევე არის HPV-16 მაგალითად, რომელიც სიმსივნეს იწვევს და ესეც შესაძლებელია რომ იყოს. ანუ უხეშად რო ვთქვა, 1%-იანი შანსია დაახლოებით, რომ აი ეს HPV-1-ით იყოს ინფიცირებული ადამიანი და პირის ღრუში ქონდეს ეს მეჭეჭი, რომელიც შეიძლება გადაგვარდეს სიმსივნეს. ანუ სიფრთხილე არის ყოველთვის საჭირო მაინც, მიუხედავად იმისა, რომ 99%-იანი ალბათობით არაფერი არ მოხდება. ეს სიმსივნეები იზრდება ნელა, 2 წლის შემდეგ როგორც წესი გაქრება თავისით, არ არის მტკივნეული, დისკომფორტს ქმნის. ეხა რაც შეეხება რისკ ფაქტორებს, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რისკ ფაქტორი არის მრავლობითი სქესობრივი პარტნიორის ყოლა, იმიტომ რომ სქესობრივი დაავადებად ითვლება ეს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეხა ვისაც აქვს პირის ღრუში მეჭეჭი, ყველას სქესობრივი გზით გადაედო. ეს არ ნიშნავს მაგას, რა თქმა უნდა, პირდაპირ გზითაც გადანის, მაგალითად ხელი შეიძლება მოუხდეს მეჭეჭი ადამიანს პირის ღრუზე და მაგან გამოიწვევს პირის ღრუში მეჭეჭი. იმუნური სისტემას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ სუსტი იმუნური სისტემა აქვს ადამიანს, უფრო ადვილად ემართება, გამოულინდება. და ბიოფსია არის ოქროს სტანდარტი დიაგნოზის. ბიოფსია არის, უჯრედებს აიღებენ, გასინჯავენ მიკროსკოპის ქვეშ. პროგნოზი აქვს ბრწყინვალე, ძირითადად 1%-იანი ალბათობა მალიგნიზაციის, როგორც გითხარით. მაგრამ ძალიან იშვიათია რა, აი შეიძლება ითქვას, რომ 1%-ზე ნაკლებია კიდე ბევრ შემთხვევაში. მკურნალობას რაც შეეხება, ძირითადად ეძახიან watchful waiting, ანუ ყურადღებით დააკვირდე დროთა განმავლობაში, თუ ფორმა იცვალა, თუ იზრდება, თუ ცირდება, თუ რა მოსდის, და როგორც წესი თავისით ქრება, როგორც გითხარით. თუ არა და არის სხვადასხვა წამლები, მაგალითად სალიცილის მჟავის შემცველი წამლები, რომელიც მაგალითად ურეცეპტოთი ტიდება და პატარა მეჭეჭების შემთხვევაში ეფექტურია. პოდოფილოქსი არის ტოპიკური კრემი, რომელიც კლავს ამ მეჭეჭების ბაქტერიებს, ეგეც ეფექტურია ბევრ შემთხვევაში. და იმიქიმოდი კიდე ასტიმულირებს იმუნურ სისტემას და ეხმარება, რომ ეს ვირუსისგან გაწმინდოს ორგანიზმი, ბევრ შემთხვევაში ეგეც ეფექტურია. თუ დიდია მეჭეჭი, მაშინ მკურნალობენ ქირურგიულად, ქირურგიული მოცილების გზა, კრიოთერაპია ასევე შესაძლებელია. ასე რომ გზები არსებობს მკურნალობის. პროგნოზი ბრწყინვალეა უმეტეს შემთხვევაში, ბევრ შემთხვევაში დაკვირვება საკმარისია, მაგრამ უნდა გახსოვდეთ მაინც, რომ მალიგნიზაციის რისკი აქვს, ამიტომ უყურადღებოთ მისი დატოვება არ შეიძლება. ეს იყო რისი თქმა წმინდოდა, მადლობა რომ მისმენდით. მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.